საღამო მშვიდობისა! საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით, რა თქმა უნდა, ყველას, ვინც თვალს ადევნებ ტელეკომპანია რუსთავ 2-ს და მზად ხართ, რომ ლოტო 642-ის ფარგლებში მოიგოთ ძალიან მაგარი თანხები. რა კარგია, ვინ არ იქნება მზად? ყველა მზად არის, მთავარია რომ დღეს ჩვენმა ლოტოტრონმა ციფრთა კომბინაციამ, რომელიც სპეციალურად დღევანდელი დღისთვის შეარჩიეთ, გაგვიმართლოს და იღბალი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, იყოს ჩვენს მხარეს და მით უმეტეს რომ შესანიშნავი თანხები გვაქვს გასათამაშებელი. კარგი, მოდი სანამ თანხებს გავაჟღერებდეთ, მანამდე მოგიწოდებთ კიდევ ერთხელ რომ მოიმარჯვოთ ბილეთები ხელში და ჩვენი ჯეკპოტი ორი ხმა უხდება. ესე გადავწყვიტეთ მე და ზურა. მოდი. 3 2 1 8 8935 ლარი, არც მეტი და არც ნაკლები. მეორე კატეგორიაში შესანიშნავი თანხა გვაქვს. ნახევარია ჯეკპოტის, მაგრამ ცოტათი მეტიც. 430,000 ლარს გასცდა ჩვენი მეორე კატეგორია. ეს არის რეკორდული მაჩვენებელი სხვათა შორის მეორე კატეგორიის. ასე რომ, მოდი დღეს რეკორდი მოვხსნათ, იმით რომ მოვხსნათ ეს რეკორდული მაჩვენებელი. ვიცი რომ მეორე კატეგორიაც მეორე უფრო არა, უფრო სწორედ მესამე ნამდვილად. მადლობა ზურა, მესამე საპრიზო კატეგორიაც და მეოთხე საპრიზო კატეგორიაც მზად არის იმისთვის, რომ ერთ-ერთი თქვენგანის გახდეს მით უმეტეს გასულ კვირაში, უფრო სწორედ აი ახლა ორშაბათს არ გათამაშებულა, შესაბამისად ნახოთ რა მოხდება. წავედით ახლა ავიღეთ გეზი, ჩვენი ჯადოსნური ღილაკი აგერ აინთება. ჩვენ აქეთ გადავალთ და წარმატებას თქვენ გიტოვებთ. მოდი. 3 2 1. აბა, ავახმაურეთ. ოხ, მიდი რა, ქენის სიკეთე. ქენის სიკეთე. მოვლენები. მეორე კატეგორია გვინდა მინიმუმ. გეგმა მინიმუმი ეს იქნება, ბატონო ლოტოტრონო. 28-მ გახსნა დღევანდელი გათამაშება. ნამდვილად 28 უკვე დანიშნულების ადგილზეა. საინტერესოა მეორე მომგებიანი ბურთი რა იქნება და თუ ელოდით შედარებით მაღალ რიცხვს, როგორიც არის 40, მაშინ ბატონო. შეიძლება ითქვას, რომ იღბალი თქვენს მხარეს არის დღეს. ნახოთ აი ისევ მაღლებში დავრჩით, ოდნავ დაბლა ჩამოვიწიეთ, მაგრამ 34-ო ლოტოტრონმა და ყვითელი, მწვანე და წითელი გვაქვს და ლურჯი გვაკლია ფერთა კომბინაციაში. არა, ლოტოტრონმა არა, ამ შემთხვევაში კვლავ წითელი 12, შედარებით დაბალი ბურთი, დაბალი ციფრი შემოგთავაზა ლოტოტრონმა და მეხუთე გვჭირდება სასწრაფოდ. არა, ყვითელი. დღეს რაღაც შენი პროგნოზები შემოგორდა ყვითელი, იცი რა არის, მთავარია ბოლოს გაამართლოს პროგნოზმა და ამას არა უშავს, 27 გვაქვს ახლა და შემოგვიგორდა ასევე 39, ეს არის ექვსი ძირითადი ბურთი. მაღალი, კი, მექვსე ძირითადი ბურთი, რომელიც 39 გახლავთ, ბონუს რიცხვი გვჭირდება, კვლავ ყვითელი ფერის 31 მოთავსდა დანიშნულების კი ბატონო, კიდევ ერთხელ გადავიმეოროთ, მოდი როგორც ყოველთვის, 28 40 34 12 27 39 და 31 გახლავთ ბონუს რიცხვი. ახლა ჩვენ ესე იგი გადავამოწმებთ შედეგებს, რომელსაც ძალიან მალე წარმოგიდგენთ აი აქ, ჩვენგან ხელმარცხნივ, თქვენგან ხელმარჯვნივ და გავიგებთ ვის გვიხაროდეს და ვის არა. პრინციპში ეს სიხარული უკვე თქვენთან არის მოსული, თუ თქვენ ხელს ჩვენ ჯერ არ ვიცით ეს ყველაფერი, მაგრამ რამდენიმე წამში კი მეც ზურასაც გვეცოდინება, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამას ჩვენი ოვაციები აუცილებლად მოყვება, მაგრამ მანამდე ეს დრო ჩვენ უნდა გამოვიყენოთ რაში? იმაში, რომ აუცილებლად უნდა გაგახსენოთ, რომ კი იმისთვის, რომ ჩაერთოთ ჩვენს გათამაშებაში არის ძალიან მნიშვნელოვანი ერთი რამ, ბილეთები ხელში გქონდეთ ყოველ სამშაბათს და პარასკევს. ახლავე შეგიძლიათ ეწიოთ საიტ www.loto.g ან ლოტოს ჯიხურებში შეიძინოთ ისინი, ან თუნდაც სერვის ცენტრებში, სადაც ასევე შეძლებთ. მე უკეთეს გეტყვი. მათ შეძენას. შედეგები თუ შეიძლება ერთი სული მესამე კატეგორია. 6772 ლარი. ერთმა ადამიანმა წაიღო სხვათა შორის ეს თანხა, გილოცავთ თქვენ. მეოთხე კატეგორიაში გვყავს სამი გამარჯვებული და 3093 ლარი გაინაწილეს მათ. 1031 ლარი შეხვდა თითო მოგებულს. თითოეულ თქვენგანს, რა თქმა უნდა, გილოცავთ, ძალიან კარგია. მე აი პროგნოზები შეიძლება ითქვას, რომ დღეს ჩემმა პროგნოზებმა გაამართლა, იმიტომ რომ მესამე საპრიზო კატეგორიას და მეოთხეს ველოდი პრინციპში, მაგრამ ველოდები ასევე ჯეკპოტს და ველოდები მეორე საპრიზო კატეგორიას, რასაც დიდი იმედი მაქვს, რომ მალე ვიზეიმებთ. გელოდებით რუსთავი ორზე კვლავ სამშაბათს. დროებით, ნახვამდის.